დავიწყოთ იქი და როგორ გავიცანით ერთმანეთი? აი ეს იყო 95 თუ 16. 16. კარგად გახსოვს. მე ხო ყველაფერი კარგად მახსოვს და ახალგაზრდულში მოვიყავი. ახალგაზრდული იყო ესეთი ეს იყო მოდელების სახლი, სადაც ნელა გოცირიძე, ანუ ლენუკა დედა ჩემი ყოფილი დედამთილი იყო ქორეოგრაფი და გვასწავლიდა სიარულს და ამ დადგმებს საკეთებდა ჩვენებების. აი ესე გავიცანი ნელა და ლენუკა. დედა ჩვენ რამდენი წლის იყავი? მე ვიყავი 96-ში 17-18, ხო? ორა პატარა. აი ესე გავიცანი ლენუკა და მეგობრობდით, იმიტომ რომ ხშირად დავდიოდი და ყოთითმის ყოველ დღე რეპეტიციები. თან ეხა ეს ის პერიოდია ყველაზე გასართობი და თან ის 90-იანები, ასე ვთქვათ, ნელი 90-იანები და ეს იყო აი რაღაცა ყველაზე გასართობი ადგილი, ყველაზე ლამაზი და ყველაზე ბჭყვიალა ადგილი იყო, მე მგონი, მთელს თბილისში. იცი რა მომენტი არ მახსოვს, აი ჩვენ ხომ მეგობრობდით სამოდელოში, მაგრამ აი თქვენი ანუ ხო ხდებით როგორ გავხდით? აი მაგ მონაკვეთს ვერ ვიხსენე. ეხა მე გეტყვი მაგ მონაკვეთს, არის ზაფხული 96 წლის, ვართ ქობულეთში და მე ვიყავი ჩემ მეგობრებთან, ფოტოებს ვიღებდით. და გაიარა გიორგი და რო დამინახა ეს გოგო ვინ არისო და აუ დაამთავრე და მე აი მაგ ეგ კადრი მახსოვს გიოსნაცვა. და ლენუკა მოთხრა ჩემი მეგობარიო და გაგაცნობო. ზეგ ლენუკამ გამაცნო, კიდე ვიღასამ გამაცნო, ხუთმა კაცმა გამაცნო. ყოველ დღე მაცნობდნენ გიორგი. და ცალკე ლელოსანკაი ურთიერთობა ქონდა, ხო? და ხო, და კრისტი არისო და ერთი ვიციაა ეს გიორგი თქვა ლენუკას უთხრა. ეს ის კრისტია, დედას რომ მოწონს. ა ხო, ეს იყო მახსოვს და აი ხა შეგაწყვეტინებ, ეგ მონაკვეთი მახსოვს ქობულეთში რო ვიყავით, მაშინ ფერაც იყო ბებიაჩემი და მახსოვს გიორგი მორბის და იცახის აუ ლენუკა ხო ეს მაგის ემოციური რა იყო მეთქი და იცი ვინ ვნახეო და всё შეყვარებული ვარო ვინახე მეთქი და კრისიო ვიკრისი მეთქი აი თქვენ ახო მეგობრები ხართ აი ლელას რომ მოწოს აი ეგ კადრი გამახსენდა ახლა აი მე ლენუკა მე ლენუკა ესე იგი საშენელებო ჩამიჭი ჯერ დამპატიჟე სადღაც კაფეში ლენუკა მომატყუა ვითომ გიორგის მეგობარი მოწონს და წამოდიო მარტო ვერ მი ანუ ისინი მიდიანო ბიჭებიო და მინდაო რომ წამომყვეო გახსოვს შე რა ცუდი რაღაც გავაკეთე რა არის ხა და რა არის ხო და ერთხელ ეგრე გავყევი კაფეში და გიორგი რაღაც საერთოდ არეტყობოდა რომ რაღაცა გიორგის მომწოვა რა ჩაფიშო ჩუმა ტიჭდა და მე მგონია რომ ლენუკას ვეხმარები ამ ბიჭთან რაღაც გავყევი მე დამპატიჟეს დაბადების დღეზე მცხეთაში ჩასი ჯერ არ გააკეთოთ არასოდეს ხო მომაკითხეს უცხოენებს სწავლობდი ჩამჯექი მანქანა წავედი მცხეთაში და მithras მოგიტანე არა თან როგორ ჩაგსვით გახსოვს უკან მოტაცების ხო რა უკან ივით ვიყავით თუ არ მახს ხო თეთრი უკან ვიჯექით მე ვიჯექ მეთქი ისე უკნათ რომ კრისტი შუაში ჩავსა და რა გაწულები რა ლენ უკარი მაშინ 14 14 წლის და მე ეს ეს რომ მოხდა ეს მოტაცება და ამბობ მოგეთ დაურეკეს დეეჩიმს და უთხრეს კრისტი გაი კრის დეეჩიმი ნუ აი ყველაფერო ის ის ჩემი არ არსებობს ვარც ვიცოდით თუ მაგ ბიჭსა რამე რაღაცა ის იყო რაღაც არა ეს ემოცია იყო ძალიან ცუდი მახსოვს შე რომ დაგტოვეს და კაი იყვნებოდა და იქით ფილმებში რო რა სინანულის გზობა რო გაწუხებს ეს ვიყურებოდი ეს რა გავაკეთებ და სახში რომ მოვედი მახსოვს რომ დამწექი და უკვე შე რო გეძებსნენ აი ეს კადრი არ მომავიწყდება აი რო გამეხვიცეთ ეს ხო საბანი გადავიფარე რომ ვაი და მე ეკითხებოდნენ და ის იფიქრებოდა აუ შემომივარდნენ და არ ვიცი სად არის და თმანეთი რაღაცებს იტყუებოდა მოკლედ ჩამოვიდით იქიდან და არ ვიცი რანაირად მაგრამ ესე მოხდა რომ გადავწყვიტე რომ დავრჩე ეგ რაღაცა ესეც იყო ალბათ ეს ბედი იყო და ესე უნდა ყოფილიყო და შემდეგ ნატალია გაჩნდა და ნუ აი ეს ყოველფერი იმისთვის გაკეთდა რა ეს ესე უყურებ არაფერი არ ხდება არა რა თქმა უნდა ხო და აუცი ეს რომ ამბობენ ხო იცი რაღაცა ფაი მე თქვენ რძალმული როგორ მეგობრობთ ჯერსეთი მანამდე მეგობრობდით მე 7 წელი ერთად ცხოვრობდით და იმის მე 80 ყველა ცენტრში პერიოდი და ასაკის და ეს პერიოდი ერთად გავიარეთ და ახლა მუშელი კი ერთმანეთ ჩემთვის მაგათი წარმოუდგენელი და ნუ მე ესე იგი იქრო ვიყავ ესე იგი გათხოვილი ვიყავი მაშინ გათხოვდა ლენუკა და სუნდოდა ძმიშვილი და სულ მეუბნებოდა გამიჩინე ძმიშვილი და მეუბნებოდი რომ აი შენ რო გააჩენ მე რე გაგიჩენ და ისე მართლა და მართლაც ესე იგი აპრილში გაჩნდა ნიკუშა და ივლისში ნატალია არა თან ამან ხელი შემიწყო გაპარუაში პირველი იყო რომ კრისტი შემიწყო მომიტაცა
ესე იგი ლენუკა მე მომიტაცა და ლენუკას გაპარვა მოხდა ესე მე ესე იგი ქვემოთ ვიყავი ეზოში ლენუკას სახლი მყავდა გამოყვანილი და ლენუკა მოვიდა და ჩუმად მეუბნება ეხა ვიპარები არავის არ უთხრა დილით უთხარი ნუ ესე იგი იმ ხელა ის იყოს ჩემთვის აი უზარმაზარი პახსუღის გებლობა ესე იგი ვერაგიხსნით ან ზურა როგორ ტირო და გიორგი როგორ ყველა ტირო ისე ინერვიულია ანუ ერთი ბოქსი ვიყავი აი როგორც მაგრამ არ თქვი რომ ეს ვიცოდი და მთელი ღამე ამას ვინახავდი და ძალიან დიდი მადლობა როგორ გერჩი მედგა აი ესეთი ის დაყავდეს მეგობარი და მე რომ ჩამოვიდნენ გადა წავედი სანახავად არავინ არ წამოყვა მარტო მე და ჰერა და ძაღლი წავედი არავინ არ მელაპარაკებოდა. არავინ არ ელაპარაკებოდა, მარტო მე და ლენუკას ბებია და ზაღლი ბიბი ენატრებოდა და მივიღე. მოვიცი ნუჭ. არა, ძალიან кай პერიოდი იყო რა. მე ერთ-ერთი ჩემთვის მაგათად ძალიან კარგად მახსენდება ეგ. ძალიან პატარა ეს სხვაობა აქვს და აი როგორც ტუპები ისე გაიზარდა. კი, დაძმასავით არიან დღემდე, აი ყოველთვის ნატალია და ნიკუშა, ჩემთვის ახლა სულ ვიძახი და სულ ხაზგასმით ნიკუშა, ნატალია, ნუ ისე ის ყავს, კი, ყავს მიშვილები კიდე, მაგრამ რაღაცნაირად აი ნატალია და ნიკუშა როგორც ერთად იზრდებოდნენ. სახლში ერთად, ბაღში ერთად, სკოლაში ერთად, უბრალოდ მე უკვე უმაღლესში სხვადასხვაში ჩააბარეს. თორე ისე სულ ერთად ძალიან ნიუანსებია და რაღაცნაირად ის წვლილიც როგორც მახსოვს რომ ხო ვაჭამე გახსოვს? ხო, ვაჭამე წარმოიდგინე ხბევრი ძე რომ მქონდა რაღაცა ყვები. აი, ეს ყველაფერი ხო რაღაცა ერთად არის და ამ ხელად ჩემთვის პირადად რა წლები მემატება ძალიან ისე ვარ თაი მე და კრისი აი ჩემთვის აი მართლა გამორჩეულად მიყვარს ამ კრისის ოჯახი აი დღემდე შემიძლია ავდგე გავიარო ის მომენტი ყოველს ბევრჯერ მეკითხებიან რომ დაუშვეთ ხო ხთები კრისის თან რაღაცა შემიძლია კრისის რო არ იყოს და ის აი კარინას და ბიჭიესთან აი ოჯახივით არის ჩემთვის და ყოველთვის ესე იქნება. ესე იგი მინდა გითხრა რამდენი წელია ხო პოდიუმზე ხარ და რა ვიცი ტელევიზორში გიყურებ და არასდროს არიცხლები და დავაგაკუნოთ აი ყოველთვის ერთ-ერთი საქართველოსი ჩემთვის პირადად და ჩემ გარშემო ძალიან გამორჩეული გარეგნობა გაკი ინარჩუნებ ვიზუალს ყველაფერს და რა ვიცი თუ გინდა ეს გამანდე ცოტა ესე იგი მე ყოველთვის მაგ კითხვას ესე პასუხობ რომ ნუ პირველ რიგში ეს არის ჩემი გენეტიკის ასე ვთქვათ მადლობელი ვარ და კი ბრალი კი არა და ამი დამსახურება არის მე ძალიან დიდ პატივს ვცემ მედიცინას მაგრამ მე რაღაცა ძალიან შორს ვარ ამ რაღაცებისგან და მინდა მაქსიმალურად მინდა შევენარჩუნო ეს ჩემი ნატურალური ძალიან კარგია და ვიყო ძალიან ნატურალური და ძალიან ბუნებრივი ა მე ალბათ ის რომ მოვლა არის ხა ვერ გეტყვით ძალიან ვერც რომ უბრალოდ რაღაც ჩემი ფორმულა მაქვს არის ჩასაღი ყვება ბევრი წყალი და ესეთი ბუბლის საშუალებები რაც არც ისე თირთულია რაც მაგალითად ესეთი არ არის ესეთი რთული, რასაც ვერ გააკეთებ. სამაგალითო, ქალი ხარ ყოველასთვის. ვანე ძალიან. გამხელ პლუსია, ხო და შეიძლება შენ გადამაჩვიე, რომ მითხარი, რომ შაქარი ამოიღეო და იმის მერე ვცდილობ. ნუ, ი დაფერთხილი ერთი მაინც მივდივარ, მაგრამ მაინც ეს ძალიან დიდი პროცესია, ხო. რაღაცებს იმაშები რა, კარგია. და ბევრი წყალი უნდა დაიო. თუ გაქვს საშუალება, რომ ფეხით გაისეირნო და 1 საათი მაინც ესეთი კარდიო გააკეთო და ფეხი გაიარო. კიდე რა. ნუ ყველაფერი არის კიდე ყვებაზე. ყვება არის ერთ-ერთი მთავარი. ხო, ყვება ძალიან მნიშვნელოვანი. ყვება აისახება ჩვენ კანზე, ჩვენს თვალებზე, ყველაფერზე. დიდი დამყავდა. ნუ რამდენი წლით დიდი ხო არის და ნუ რაღაც კრისის უფრო ბევრად ვითვალისწინებ, იმიტომ რომ მირჩევდა ესე ქენი, ესე ჯობია. დედა ჩემს უფრო ისე არ უჯერებისავდე. კრისი რომ მეთქვა და მაინც არ უჯერებს. აი როგორც დები არიან ესე, მოკლედ ესე ვიყავით სულ და ამიტომ ჩემთვის რაღაცნაირად სულ მახსოვს იმ თინეიჯერობის ასაკირო კრისი რომ მეტყო და უკვე ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ესეთი იყო რამდენი 14 ის იყო რა გავთხოვდი 14 ის იყავი ხო და აი ჩემ თოლწინ გაიზარდა და ერთად გავისერდით მოკლედ რამოდენმე დღის წინ რაღაც სასწაული და ბომბა რაღაცა გააკეთე რომელიც როგორ ინახავდი ამდენი თვე ჩემთვის რამდენჯერ ვიყავი თქვენთან მოსული რამდენი ხო არ ან ერთი ეხა დავიჯერე ნატალი მარიცა არა არავინ არ იცო და მე ხე თავსაც ვუმალავდი არ მავიწყდება არ მავიწყდება და ტელევიზორთან კი არ ვიყავი რაღაცა სკროლობდი მაშინ ტელეფონში და უცბად უყურებ წებს აჯერ ხო გიშდები მაგ გადაცემაზე და რო ვუყურებ ნახე ოკრისიო და სადმეთქი და
ამას ვხედავ შენ აი კადრი რო იხსნი და მეთქი როგორ არ თქვა და როგორ შეინარჩუნა აუ აი იცი როგორი ეფექტი იყო ერთი სამჯერ გადავაყვირე სახში ვინ ვინ არის გადაცემა ძალიან კარგი გადაცემა არის და ძალიან ნამდვილად სპონტანურად მოუხდე მან თებერვალში და ამერიკა დუტა შემომთავაზა და ცოტა დავფიქრე და უარი არ ვიტყობს პირიქით აი სიამოვნები დავთანხმდი იმიტომ რომ ისეთი მიმზიდველი სამუშაო მაგარი პროცესია ხო? კი, ძალიან. პირველ რიგში იყო ის საინტერესო, რომ ამას ვმალავდი. აი ეგ იყო ყველაზე დიდი ადრენალინი. ძალიან რთული იყო. აი იმდენს ვიტყუებოდი. სუ ვიტყუებოდი. მე გონდა რომ რაღაცა სხვა ცხოვრება მაქვს, რაღაც ცალკე და აი იმ ცხოვრებით ვცხოვრობ. რთული იყო ის, რომ როგორ მივდიოდი იქამდე, ესე იგი ძალიან დამალული მქონდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მოვიფიქრე რაღაცა უნიფორმაც, რაღაც შავები, შავი ხუდი, სათვალე, კეპი, ნუ ყველაფერი და მე იქ არის რაღაც მანტიებია, ესეთი გრძელი მანტია არის და კიდე შავი ესეთი ნიღაბი. ეს რა სწובი ხა სანამ შიქ ხალხმა როა. ხო, ხალხმა როა რკნა. სერიოზოც ინც. ამდენი რაღაც არის საჭირო. კი. ზღოლი რომ მაკითხავდა ჩემ პროდიუსერი წერდა დიღომში როგორც კი შემოხვალ დაწექი და უკანა სავარძელზე წლებოდი. აუ შენ ჯეიმს ბონდი ყოფილხარ. მეულებრივი. ეს მე არ გეკითხები, მე ვიცი რომ მაყურებელს ძალიან აინტერესებს. რა? პირადი. ჩემი პირადი? პირადი, ხო, თუ არის დღეს ვინმე. დღეს ვინმე არ არის? და ხა რო იყოს ხო იცი ხა კეთს. მეც აქვე დავაბდა, მეც აქვე ვიტყვი რომ მეც არაფერ პირადი არ მაქვს დღეს. ალბათ მაინც ველოდებით ისეთ ადამიანს, ხო, იმიტომ რომ მაინც ხო იცი რაღაცნაირად ცოტა რთული. მე ვფიქრობ, ცხოვრების გამოცდილებიდან ის ადამიანი რომ შეგხვდეს, უნდა იყოს ცოტა ისეთი ძალიან შენი და შენთან და ტოქსიკური ერთობები არ, იმიტომ რომ მქონდა და ნუ აი ეს ჩემთვის. ხო, მაგრამ ამ ყველაფერს, აი ეს ყველაფერი იმისთვის არის, რომ რაღაცა გვიზრდებით. აი ამას არ უნდა შევხედო და რატო იყო. არა, არა, ხო, რატო იყო რა, იყო და всё დავტოვე, რაც იყო ჩემ ცხოვრებაში. დღეს, ეხა დღეს, აი დღეს ლენუკა არის მარტო და ისვენებს. მარტო ვარ კი, რა თქმა უნდა, ეხლა რაღაც ერთი ის პერიოდი მაგ გადასვლის. დავაანონსებ რომ ლენუკა პირველად აი ეგ ცოტა ირეგნული ანუ რომ დავიბადე გავიზარდე ოჯახში და ჩემთვის პირველად იმიტომ რომ გათხოვილი ვიყავი და არსად არ მიცხოვრი ასე ვთქვა ძალიან ცოტა ხანი ვიყავი ქმართან და რაღაცნაირად პირველად მოხდა ისეთი პროცესი რომ ცალკე გადავდივარ ინგუშასთან ერთად და ეს ცოტა მეშინია ანუ მეშინე რატომ რომ ჩემთვის უცხოა როგორ გაუმკლავდები? აი როგორ გაუმკლავდები? აი ლელას და ზურას გარეშე აი ცალკე რომ ეს ძალიან დიდი პასუხისგებლობა რა там там არ მეშინია რაღაც, იმიტომ რომ ნიკუშა ძალიან ისეთი გვერდში მდგომი ადამიანია, მაგრამ ცოტა მეშინია. რისი გეშინია. დედმამასა რო ცხოვრობ, ეხა 42 წლის ასაკში, ნუ ძალიან კარგია, ხოცი ხშებოჭვარა მაქვს მე ოჯახში, მაგრამ მაინც ცოტა რთულია, რაღაც ცალკე გადავდივარ ნიკუშა რაღაც სადილები აკეთე ისის. აჰა. ანუ დაალაგება მეყვარს, მაგრამ სადილები. ისე შეიძლება ნიკუშა მერჩვენიერ დღეს არ გამიგვერდა. გამოაცხადოს დედამთილის სტატუსიც. ჩემთვის ხდები ხო რა არის? ეხახას მახსოვს შენი და ჩემი მშობიარობა და უცბად მე ძალიან მომწონს ნიკუშას სარწმუნო და ძალიან მიხარია. კი, მე ძალიან მომწონს. ძალიან უხდებიან ერთმანეთს, მაგრამ შეიძლება არ გავამხილოთ ეს ისე. მოდი ხო, ესე დავიტოვოთ. თქმა უნდა, ინტრიგა ჩავაგდო. საიდუმლო. მოკლედ, ყველაზე საინტერესო ის მოვიდა რაღაც ფინალისკენ ვართ. ვიცი რომ ჰოცელჯი გადმოგხსა მე და შენ საჩუქრები. და მოდი გავხსნათ ახლა რა არის? ჰოცელჯი, ესე იგი ჩვენ უნდა გადმოწეროთ ეს აპლიკაცია და აქტერია ბურკის ციხე მარანი. ძალიან კარგი. ანუ ჩვენ ერთად მივაზავებთ. ძალიან დიდი მადლობა, ესე იგი. ხო, და შეიძლება შეგვიძლია ვინმე დავპატიჟოთ. აა, ანუ ერთ მე შემიძლია 10 ადამიანს ამოვიყვანე. წამოიყვანე. საბოლოო ჯამში ერთად წავალთ, დავისვენებთ. ერთი მანქანი წავიდეთ, კარგად დავისვენოთ. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ჰოცელს და მე იმედი მაქვს, რომ თქვენ ყველას მოგეწონათ ჩვენი ესეთი თბილი საყვარელი დიალოგი. თქვა გახსნილი არ იყო, მაგრამ ესეთი იყო რა, ალბათ რა ვიცი, ხომ სიმედია მოეწონებინა. შეძლებს დაგვრას რა შეგვეძლო თქვით. არა, საკმაოდ გახსნილი იყო, უბრალოდ რაღაც რაღაცეები.
ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა ჰოლსეილს. Მადლობა. კარგი დასვენება, კიკი.